მათეს სახარების განმარტება თავი მეხუთე და ვითარცა იხილა იესო ერი იგი აღვიდა მთასა მთაზე ასვლით უფალი გვასწავლის რომ დიდების მოყვარეობით და თავის გამოსაჩენად არაფერი გავაკეთოთ როცა მასთან შეკრებილი ხალხის სიმრავლე დაინახა დაჯდა მათი დამოცხრა ქალაქში და მოედანზე კი არ დაიწყო რათა მრავალთ დაენახათ და შეექოთ არამედ მთაზე და უდაბნოში სადაც კურდების მიღების და ხილვის მსურველთა გარდა არავინ იყო და დაჯდა იგი მუნდა მოუხდეს მას მოწაფენი თვისნი ხალხი სასწაულების გამო მიუახლოვდა მოწაფეები კი დამოძღვრისთვის ამიტომ სასწაულების აღსრულებასა და ხორცთა განკურნების შემდეგ სულებს მკურნალობს რათა ვიცოდეთ რომ ის არის სულებისა და სხეულების შემოქმედი და აღაღო პირი თვისი რატომ ამატებს აღაღო პირი თვისი რადგან ის მდუმარედაც ასწავლიდა ანუ თავისი ცხოვრებითა და სასწაულებით ახლა კი ასწავლის აღაღო რა პირი თვისი ასწავებდა მათ და ეტყოდა არა მარტო თავის მოწაფეებს ასწავლიდა არამედ ერთსაც და ნეტარებებიდან დაიწყო ისევე როგორც დავითმაც ფსალმუნი პირველის პირველი ნეტარ იყვნენ გლახაკნის სულით არამედ მათი არ სასუფეველი ცათაი უპირველეს ყოვლისა თავმდაბლობა სასწავლის მას და ერთგვარ საფუძველად ადგენს ვინაიდან ადამი ამ პარტავნებით დაეცა რადგან ღმერთად ყოფნა იოცნება ამიტომ ქრისტეც ფეხზე თავმდაბლობით გვაყენებს გლახაკნის სულითა არიან ისინი ვინც თავის უღირსებას გრძნობენ ნეტარ იყვნენ მგლოვარენი რამე თუ იგინი ნუგეშინის ცემულ იქნნენ ცოდებზე და არა რაიმე ყოფა ცხოვრების სეულზე მგლოვარენი სიტყვით მგლოვარენში რაიმე ერთჯერადი გლოვა კი არ უნდა იგულისხმო არამედ მუდმივი ისიც არა მარტო საკუთარ ცოდებზე არამედ მოყვასის ცოდებზეც ნუგეშინის ცემულნი არა მარტო სასუფეველში იქნებიან არამედ აქაც რადგან ვინც ცოდებზე გლოვობს ის სულიერად ხარობს განსაკუთრებით იქ აქ ცოდვათა მიტევების მიღების სასოებით იმედით ხარობს იქ კი მარადიულად გაიხარებს როცა ნეტარ ცხოვრებას დაიმკვიდრებს ნეტარ იყვნენ მშვიდნი რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა ზოგიერთნი ქვეყნად მხოლოდ სულიერს ანუ ზეცას გულისხმობენ შენ კი ეს ქვეყანაც იგულისხმე მშვიდების საძულველებად და საცოდავებად ითვლებიან ის კი პირიქით ამბობს რომ მათ სწორედ განსაკუთრებული აქვთ ყველაფერი მშვიდნი ისინი კი არ არიან რომლებიც საერთოდ არ მრისხარებენ რომლებიც მხოლოდ გონებას სუსტები არიან არამედ ისინი ვისაც მრისხანება შეუძლიათ მაგრამ თავს იკავებენ და მხოლოდ მაშინ მრისხანებენ როცა საჭიროა ნეტარ იყვნენ რომელთა შიოდის და სწყუროდის სიმართლისათვის რამე თუ იგინი განცხენ რადგან უფალი გულმოწყალებაზე ლაპარაკს აპირებს ამიტომ წინასწარ გვიჩვენებს რომ სამართლიანობა უნდა დავიცვათ რათა მოწყალება ნაძარცვიდან არ გავცეთ სიმართლეს მთელი გულმოდგინებით უნდა მიველტოდეთ რადგან ეს გამოხატულია სიტყვებით რომელთა შიოდის და სწყუროდეს ვისაც შია და სწყურია მას დანაყრება ძლიერ სურს ასევე ძლიერად უნდა გვინდოდეს სამართლიანობა და მისი დაცვა ხოლო ვინაიდან მომხოჭელებით წარმოუდგენიათ კეთილმოწყობილად და დანაყრებულად მცხოვრებლებად ამიტომ ის ამბობს რომ მართალნი მით უმეტეს განცხებიან ამ ცხოვრებაშიც რადგან თავიანთ ქონებას უსაფრთხოდ ფლობენ მაგრამ განსაკუთრებით განცხებიან იქ ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა არა ნაკლულევან იქნენ ყოვლისაგან კეთილისა ფსალმუნი 33:11 ნეტარ იყვნენ მოწყალენი რამე თუ იგინი შეიწყალნენ მოწყალება არა მარტო ქონებრივად შეიძლება გავიღოთ არამედ სიტყვითაც ხოლო თუ არაფერი გაქვს ცრემლებითაც და სულთქმითაც გამოხატო ისინი მოწყალებას აქ ადამიანებისგანაც მიიღებენ რადგან ვინც გუშინ მოწყალება გაიღო დღეს კი გაჭირებაში ჩავარდა მას ყველა შეიბრალებს იქ კი ღმერთი განსაკუთრებით შეიწყალებს ნეტარ იყვნენ წმინდანი გულითა
رامتومات غمرتی خیلون. بیبری آرمت اتسبلوبس، آرچاگراوس، دگول متقالتک یاریس، مگرام مروشوبس، دسخام خریب آرت میدانی هریان. آمیتام کریست ابرزانبس، روم سخاست نو به سیت میدت آنوب آتی اس نبات داوماتون. آرمت اس خولید، آرمت گولیت هت. رادگان سیت میدیس آنوب آتی اس نبیز گارشه، غمرت سویراوی نخیلاوس. رگرد سرکه، خالد ماشین اس خاف سخهبس رو تای سوپتا. آسیب، خطیش چورت اسدات سریلیس گولیس خمیس قپاس، خالد میده سولی شدزلبس. نتاری کنم شیدو بیسم قپل نی، رامه تو ایگینی زدگم فتیسات ایت آدنن. شیدو بیسم قپلاد ایت آد بیا نرم مرد ایسی نی وینت تواد قیلاستم شیدو بیا نت خوربن. آرامه دیسی نی رم لبیت خوبس، ارتمانتم ترباشیم قبتات رم آریگبن. شیدو بیسم قپل نی آریانی سینیت رم لبیت اول لبیت ختیسم ترپس موقت سهن. آسات هبی ختیس زنی آریان. رادگان ختیسم خالدم شوبیل مزمت خمیرت تن شگواریگا رو تمیسی تربی ویق آوید. نتاری کنن دیونیل نیسی مرتلی ساتویس رامیتو ماتیار ساسو پویلی چاتای. دیوناز آرامت اموت امنیگانیت دیان آرامت مراوال نیس خوانیس درچاگ رول تا شمت او بیسده قویلا ساتنوی بیستویس. وینایدن سخلت او دبا سی مرتلی سکویش قویلا نایری ساتنوی با ایگولی سخمه با. شاید لب کرد بسادم کل لبسات دهم نیتنن، توم تئیسی نی نتارنی آر یکنن. نتاری قنات تو کن رجامس قدرت نن دک دهم نیتنن. دبولس، او پلی سیت قبض امت است ایلا تAVISی موتی کل بیسکن میمارت است. داو چون نبز. رام شورات قبض دات منا، گانسک اتر بیت مذکر بیستویسا دام خاصیت هبلی. داد کوان قبلی سیت قای برات ات کندم ممارت سیت روی چم تویس. عرب قبلی شورات قبیلیا نتاری. عرب اینم خالد ایس، وین شورات قبض کریست است توی سیت مس. خالد تو کی وین مش شورات قبض آرترتیس گاموگانیت تیس. دارت میاوریس، ماشین او بدوریا. وینایدن بیوریستویس اس سات ستوریا گی خارودن دم خیارولی قوانی ترامتو ساسقی دلیت کوانی پریاد ارس ساتا شینا اکم ده اوپالی دید جیردوزی ارلاب ارگوب ده مگرم اکت کوا امیشه سخیب ده او چوینا روم شعورات قوپیس مطمینا دیدی ده قویلازه دنیلی ساکمیا ردگان بیورما شعورات قوپا ورائیت انا ده سیت اتخلی تویتونوی مویست راپا ایو بیت رومل مات آسیب بیف سات دورس کاوزلو کانسک اتر بیت ماشین اخش پدتا رضا میگو برم ما اوساق ادورس روم تیت کس ایس صدوی بیس کامو ایت انجی بودم رام تو اگرت و دیو نست این است ارمت قلنی اوت این ارست کنسا موتی کولبس روم اره پیکرت روم مات کریست سات این اخ دگست اول بیس کامو داوت قبن دیو نست ام شودبس مات تا هیو بنه با روم تین است ارمت قلبسات روم لبیس منم دایی قنن سات نوی بیس تویست دیو نیدنن امیتوم مات مات انجام تکن اوندا دگم شودد تکن خرد ماریلی که آنیسای. تین استار متقلب سم خالد ارترتز اگزام نیتنن. تکن کی خردم تلی دادمیت اسم ماریلی. رومیلت گزاس هت دنیلبس دامود خویت دام خیلی بید است آربس. لاتماد گانوت قتلی مطلبی ارتز آرم کناس. آمیتام تزارم خیلی بپس نمیاد آبد. کیده وترم مگی زولن دک دنون. آمی شم دکم بپس. او که تو ماریلی گان کردس رایت می دایی ماریلوس، آرگارا شمس لبلارس مرمه آرامت گنگ دباد گاره تا داد کنواد کاتستا میر تو که ایمود زغاری گونه باز دک ارگاوز، آنو آغار دامود زغراوز، آرام خلز، آرگا مواز زغربس سخویز تا تاویشت تومبس تا گازرمات تبا ماس مود زغریز خارسخی اونده چایرتوست تا مود زوله بولی اونده ایگوز تو که خارت ناتلی سپلیسای جیر ماریلیا، شمدگ ناتلی، مزغوره با تاویدن او سیامو نوا، ردگان ادامیان سامخلز، مگرام شمدگ منو گشه بلیخت دبا، ردگان میز گونه با سانت لبز، وینت دفارو ساکمه سامش غام نبز، ایس اما سپلی سینات لیا، مزکوله با ارتی ایریک ایارا، تلی کوئق نیره با گانات لس، ور خلیت ایپه بیز کالاکسا دفاروادم تاسازه دا داشه نبوسا، ام گارد غواز اصده ساگ اتاری چخوره بیز میمارد قورد غبید قپن ساست اولیس ردگن ماد قویلا داک ایرده با آری پیکرود ایوبنه با ایس روم روملی میک اتخس میه پاره بید ارامت قویلا ستویز توالشی ساتسه میکنه بید امید اومد ست سادت اوم چکلودی چخورد رتا سخوه بیستویز دمبر کل بلباد آریک چد
أرتسى أغانتيان سانتلني دادجيان كويشة خويمرسا أرامتسى سانتلسا زيدا دهناتو بنيجي قوالتا روملني آريان ساقسا شينا وبالي أمبوبس مت كويشي مادل موسيلي ناتيلي أغانتي دا مغلا داودجي رتا قوالاس غاوناتود تكويشي مادلس أم ناتلس أرچاكروبا دا تكويني تخوربيس ناتلس سخوبيس تيس غاناتيبا تكويني غواتلس ساكميا أميت أماتسيس أمبوبس ეგრეთ ბწყინევდინ ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რაითა იხილნენ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზეცათასა. მას არ უთქვამს თქვენი სათნოება სხვას დაანახვეთო. რაც არ არის კარგი, არამედ ბწყინევდინო, ისე, რომ ჩვენი მტრებიც კი გაოგნდნენ და თქვენ კი არ განადიდონ. არამედ მამაზე ციერი. ამიტომ, როცა სიკეთეს ვაკეთებთ, ჩვენი დიდებისთვის კი არ უნდა გავაკეთოთ, არამედ ღვთის სადიდებლად. ნუ გონებთ, ვითარმედ მოვედ დახსნათ ჯულისა, გინაციას წარმეტყველთა, არა მოვედ და დახსნათ არამედ აღსრულებლად. ვინაიდან ახალი კანონების შემოტანა ჰქონდა განზრახული, ამიტომ ღვთის მოწინააღმდეგედ რომ არ ჩაეთვალათ, ამ აზრის უარსაყოფად ამბობს, არამოვედ დახსნათ, არამედ აღსრულებად. როგორ გააღასრულა? პირველ რიგში, მან ის წინასწარმეტყველების მიერ მის შესახებ ყველა ნათქვამის შესრულებით აღასრულა. მახარებელიც ასე ხშირად ამიტომაც ამბობს, რათა აღსრულდეს თქმული. ამა თუ იმ წინასწარმეტყველისა, მან რჯულის ყველა წესიც აღასრულა, რამე თუ რჯულოება არა ქმნა, არცა იპოვა ზაკვაი პირსა შინა მისსა. ესაია 53:9. მან რჯული იმ გაგებითაც აღასრულა, რომ შეავსო იგი. რადგან მან სრულყოფილი შტრიხებით აღავსო ის, რისი მხოლოდ აჩრდილი იყო რჯული. რჯული თითქვა, არა კაც კლა. ქრისტემ კი ტყუილ უბრალოდ არ განრისხდე. მსგავსად ფერმწერისა, რომელიც თავდაპირველ შტრიხებს არ შლის, არამედ ნათელად წარმოაჩენს და ავსებს მას. ამინ გეტყვით თქვენ, ამინ მტკიცებულებითი ნაწილაკია, რომელიც იგივეს აღნიშნავს, რაც ჭეშმარიტად. ვიდრემდით წარხდეს ცაიდა ქვეყანაი, იოტა ერთი გინარქაი ერთი არა წარხდეს ჯულისაგან და წინასწარმეტყველთა ვიდრემდის ყოველივე იქნეს. აქ უჩვენებს, რომ სამყარო გადავა და შეიცვლება, ამიტომ ამბობს, რომ სანამ სამყარო დგას, რჯულის მცირე ასოც კი არ შეიცვლება. უკუე თუ ვინმე დახსნეს ერთი მცნებათ ამათგანი, უმცირესთაი და ასწავლოს ესრეთ კაცთა, ცირეს რჯულის მცნებებს კი არ უწოდებს, არამედ იმას, რომლის მოცემასაც თვითონ აპირებდა, ხოლო მათ მცირეს თავმდაბლობის გამო უწოდებს, რათა შენც გასწავლოს, რომ დამოძღვრისას ამპარტავნება არ გამოიჩინო. უმცირეს ეწოდოს მას სასუფეველსაც სათასა. ანუ ის, ვინც მცნებებს თვითონ არ ასრულებს, ასწავლის სხვებს და საქმეები კი არ აქვს, საყოველთაო აღდგომისას უკანასკნელი აღმოჩნდება და გეენაში იქნება ჩაგდებული. არ იფიქრო, რომ ის სასუფეველში შევა. არა, სასუფეველში ვერ შევა ის, ვინც სხვებს ასწავლის, თვითონ კი მცნებებს უგულებელყოფს და ფეხით სთელავს, არამედ სასუფეველად აქ საყოველთაო აღდგომა იგულისხმება. აქ საყოველთაო აღდგომა იგულისხმე. ხოლო რომელმა ყოს და ასწავლოს, ამას დიდ ერქვა სასუფეველსა ცათასა. ჯერ თქვა ყოს, შემდეგ კი უკვე ასწავლოს, რადგან სხვა იმ გზაზე როგორ წავიყვანო, თვითონ რომ არ გამივლია. მეორეს მხრივ, თუ კი მე ვასრულებ, მაგრამ არ ვასწავლი, ასეთი ჯილდო არ მექნება, არამედ საშელსაც კი დავიმსახურებ, თუ არ ვასწავლი შურის ან სიზარმაცის გამო. ხოლო გეტყვი თქვენ, უკვე თუ არა აღემატო სიმართლე თქვენი უფრო ის მწიგნობართა და ფარისეველთა, ვერ შეხვიდეთ სასუფეველსაც სათასა. სიმართლეში ყველანაირ სათნოებას გულისხმობს, ისე როგორც სიტყვებშია. დაიყო კაცი ესე უბიწო, მართალი და მოშიში ღვთისა, და განეშორებოდა ყოველთა ბოროტებათაგან, იობის პირველი ერთი. ასე რომ, თრთოდი ადამიანო, იმაზე ფიქრისას, თუ რამდენი რამ მოგეთხოვება. შემდეგ უფალი გვასწავლის, როგორ აღვემატოთ წიგნობრებსა და ფარისევლებს და სათნოებებს ჩამოთვლის.
كيس مرامة تويت كواب إرول تامات ميمارت عراق أتسكلا خلو رومل من موكلاس تانام ديب عرس ساشجلسا عرا عمبوب سيميت عم روم تويت قودا ماما چم ماوت خرادزوال ابس رامة تو غيوبن بيت كوين ماشين اي پي كربن روم مامي ساتي ناغدگوم تنبا سيزلوا ميور اسم خريف رومت كوا ميووت خاردزوال ابس موسمينة ساتس كي عرداوت خيمت دين عميتوم غاور قويلا دامبوبس რამეთუ ითქვა პირველთა მათ მიმართ სიტყვებით რომ ძველებისთვის ითქვა გვიჩვენებს რომ რჯული შეცვლილია ხოლო თუ კი შეცვლილია და თითქმის მოსპობილია მაშინ უნდა მივატოვოთ და ახალს მივეშუროთ ხოლო მე გეტყვი თქვენ რამეთუ რომელი გვენური სხეს ძმასათვისაც უდათ თანამდებ არ სასჯელისა წინასწარმეტყველები, როცა წინასწარმეტყველების გადმოცემა შეუდგებოდნენ, ამბობდნენ: ამა სიტყვის უფალი. ქრისტე კი საკუთარ თავში სრულ ღვთაებრივ ხელმწიფებას წარმოაჩენს და ამბობს: მე გეტყვი. ისინი მონები იყვნენ, ის კი ძია, რომელსაც ყველაფერი აქვს, რაც მამას ეკუთვნის. ვინც ძმას განურისხდება, ის გასამართლდება. მაგრამ თუ კი სამართლიანად განურისხდება, შესაგონებლად და სულიერი მოშურნეობის გამო, ის არ განიკითხება. ასე მაგალითად, მოციქული პავლე მრისხანებით ელაპარაკებოდა ელისე მოქვს და მღვდელთ მთავარს, მაგრამ არა ამაოდ ტყუილ უბრალოდ, არამედ საღვთო მოშურნეობის გამო. ამაოდ განვრისხდებით მაშინ, როცა ქონების, პატივის და შურის ძიების სურვილის გამო მრისხანებთ. და რომელმან ქუას ძმასათვისა, რაკა თანამდებ ას იგი კრებულისაგან განსვლად. კრებული ებრაულ სამშავროს ერქვა. რაკა კი იგივეა რაც შენ, ვინაიდან ჩვენს მიერ დამცირებულ ადამიანს ჩვეულებრივ ვეუბნებით: ეი შენ. ამიტომ გვიწესებს, რომ ეს უმნიშვნელო გამოთქმა უყურადღებოდ არ დავტოვოთ და სხვებს პატივი ვცეთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ რაკა სირიულად ნიშნავს საძაგელს, ასევე რომ თუ კი ვინმე ძმას შეურაცხყოფას დაუწყებს და მას საძაგელს უწოდებს, მაშინ მოციქულთა კრების სამსჯავროს დაექვემდებარება, როცა ისინი 12 ტომის განსასჯელად დასხდებიან. და რომელმან ქუას ძმასათვისაც სოფ უგუნურო, თანაბდებ არს იგი გეჰენიასა, მას ცეცხლისასა. ზოგიერთებს ეს განჩინება ზეტმეტად მკაცრად და მძიმედ მიაჩნიათ, რაც არასამართლიანია, რადგან განა გენიას არ ემსახურებს ის, ვინც ართმევს ძმას გონებასა და აზროვნებას, რაც პირუტყვებს არ გააჩნიათ, ვინც შეურაცხყოფს და ამცირებს, ის სიყვარულს წყვეტს. სიყვარულის შეწყვეტით კი ყველა სათნოება ისპობა, ისევე როგორც სიყვარულის არსებობისას მათ ძალა ეძლევათ. ასე რომ, შეურაცხმყოფელი სიყვარულის შეწყვეტით ყველა სათნოებას წყვეტს და ამიტომ ცეცხლის გენიას სამართლიანად იმსახურებს. უკუე თუ შესწირვიდე შესაწირავსა საკურთხეველსა ზედა და მუნ მოგეხსენოს შენ, ვითარმედ ძმაი შენი გულძვილ რაიმე არ შენთვის, დაუტევე შესაწირავი იგი წინაშე საკურთხეველსა მას, მივედ და დაეგე პირველად ძმასა შენსა და მაშინ მოვედ და შეწირე შესაწირავი შენი. ღმერთი საკუთარი პატივის მიგებაზეც კი უარს ამბობს, ოღონდაც კი ჩვენ სიყვარული დავიმარხოთ. სიტყვებს ვითარმე ძმაი შენი გულძვილ რაიმე არ შენთვის, რასაც აღარაფერი დაუმატა, სამართლიანად არის შენზე ნაწყენი თუ უსამართლოდ, შეურიგდი მოყვას. ამასთან არ უთქვამს არათუ შენ მის წინააღმდეგ რაიმე გაქვს, არამედ თუ კი მას აქვს რაიმე შენს წინააღმდეგ, ეცადე შეირიგო. ხოლო შესაწირავის მიტოვებას იმიტომ გიწესებს, შეირიგება აუცილებლობელი იყოს, რადგან თუ კი ასეთ მდგომარეობაში შესაწირავის შეწირვას მოისურვებ, ძალაუნებურად ვალდებული იქნები, რომ შეურიგდე. მაგრამ ამასთან ერთად იმასაც გვიჩვენებს, რომ სიყვარული ჭეშმარიტი მსხვერპლია. იყავ კეთილად მცნობელ წინა მოსაჯულისა მის შენისა ადრე, ვიდრემდე ხარ მის თანაგზასა ზედა. ნუ უკვე მიქცე შენ წინა მოსაჯულმან მან შენმან მსაჯულსა და მსაჯულმან მსახურსა და საპყრობილედ შთავარდე. ამინ გეტყვი შენ, ვერ გამოხვიდე მიერ, ვიდრე არა მისცე უკანასკნელი კოდრატი. ზოგიერთები ფიქრობენ, რომ წინა მოსაჯული მომჩივანე, მოდავე, აქ ეშმაკს ეწოდება, გზა კი ცხოვრებას. ამასთან უფალი შემდეგს
شتاغوغونبس انغاريشي غاوس اوريش ماك سانم ام تصخوربشي خار راتا شمدكم تصودوبيستويس ار گامخيلوس تيتكوس ادكواري ميسي كونيبا ميگه تويسبينوس ماشين ساشچيلات گاداكتسمن سانم اوكاناسكنل قولازم تسيره تصودواسات ار گاكويتاو رادگان قدراتي اور لپتا سودريس ماگرام شين گوليس خماقاو روم اوپالي اماس اكاور موداويبز გეუბნება და გასწავლის არ ედავო და საფრთხო საქმეების ქმნა არ შეწყვიტო. ამბობს კიდევაც რომ გაწყენინონ, არ შეეკამათო, არამედ გზა და გზა შეურიგდი, რათა მოდავემ ძლიერი გასასამართლებელი რამ არ წარმოგიდგინოს და ცუდი რამ არ დაგემართოს. გესმა, რამე თუ ითქვა, არა იმრუშო. სხვა საქმეა მრუშობა, სხვა სიძვა. მრუშობა გათხოვილთან შეცოდება, სიძვა კი თავისუფალთან. ხოლმე გეტყვი თქვენ, რამე თუ ყოველნი რომელი ხედვიდეს დედაკაცსა გულის თქუმად მის, მანვე იმრუშა მისთანა გულსა შინა თვისა. ანუ ვინც შერდება, აკვირდება და ცქერით გულის თქმას აღაგზნებს, შემდეგ კვლავ უყურებს გულის თქმის დაკმაყოფილებას დიდი სურვილით, მან თავის გულში ცოდვა უკვე ჩაიდინა. მართალია მან ის საქმით არ აღასრულა, მაგრამ რაღა დააკლო. მან ვერ შეძლო, მაგრამ რომ შეძლებოდა, მაშინ საქმით შეცოდავდა. სხვათა შორის იცოდე, რომ თუ კი ოდესმე გულის თქმა ვიგრძენით, მაგრამ მისი საქმი დაკმაყოფილების მცდელობისას წინააღმდეგობა შეგხვდა, მაშინ ეს ცხადი ნიშანია, რომ მადლმა დაგვიფარა. ასე მაგალითად, ქალებიც, რომლებიც იმისთვის ირთვებიან, იპრანჭებიან, რათა ვინმეს თავი მოაწონონ, სწოდავენ, კიდევაც რომ არავის მოსწონებოდა. რადგან მათ უკვე დაამზადეს სასმელი, რომელიც შეუსმელი მხოლოდ იმიტომ დარჩა, რომ არავინ დალია. უკვე თუ თვალი შედი მარჯვენე გაცდუნებდეს შენ, აღმოიღე იგი და განაგდე შენგან, რამე თუ უმჯობეს არ შენ და რაითა წარწყმდეს ერთი ასოთა შენთაგანი, ვიდრე ყოველი გვამი შენი შთავრდომად გეჰენიასა. უკვე თუ მარჯვენე ხელი შენი გაცდუნებდეს შენ, მოიკვეთე იგი და განაგდე შენგან, ამე თუ უმჯობეს არ შენ და რაითა წარწყმდეს ერთი ასოთა შენთაგანი და არა ყოველი გვამი შენი შთავარდეს გეჰენიასა. როცა თვალსა და ხელზე გესმის, არი ფიქრონ, რომ აქ სწორედ ამ ასოებზია ლაპარაკი. ამ შემთხვევაში არ დაუმატებდა თვალი შენი მარჯვენე და ხელი შენი მარჯვენე. აქ ლაპარაკია ადამიანებზე, რომლებიც გვიყვარს და ვუფრთხილდებით, როგორც მარჯვენა თვალს და მარჯვენა ხელს. მაგრამ ღვთის საქმის ქნაში ხელს გვიშლიან. ასე მაგალითად, თუ კი ჭაბუკს გარყვნილი მეგობრები ჰყავს და მათგან სულიერ ზიანს ღებულობს, უნდა მიატოვოს და დაშორდეს. ამით შეიძლება ისინი ცაცხოვნოს, თუ კი გონს მოვლენ, ხოლო თუ კი ვერ აცხოვნებს, მაშინ უკიდურეს შემთხვევაში თავს იცხოვნებს. ხოლო თუ მათთან ურთიერთობას განაგრძობ, მაშინ შენ დაიღუპები და ისინიც. თქმულარს, რამე თუ რომელმან განუტევოს ცოლი თვისი, მისცე მას განსატევებელი. მოსემ ბრძანა, რომ ცოლის მოძულე გაჰყროდა მას, რათა რაიმე უბედურება არ მომხდარიყო, იმიტომ რომ მოძულებული ცოლი შეიძლება მოეკლა. მაგრამ ასეც გაყრილისთვის განსატევებელი უნდა მიეცა, რათა გაშვებული აღარ დაბრუნებულიყო და შფოთი არ მომხდარიყო, როცა ის სხვასთან ცხოვრებას დაიწყებდა. ხოლმე გეტყვი თქვენ, რამე თუ ყოველმან რომელმან განუტევოს ცოლი თვისი თვინიერ სიტყვისა სიძვისა, მან ამრუშა იგი, რომელმან განტევებული შეირთო, მანაც იმრუშა. უფალი მოსეს რჯულს არ არღვევს, არამედ ასრულებს მას და ქმარს უდანაშაულოდ თავისი ცოლის შეძულებას უკრძალავს. ხოლო თუ კი საპატიო მიზეზით, ანუ მრუშობისთვის მიატოვებს, სასჯელი არ ეკუთვნის. ხოლო თუ კი არა მრუშობისთვის, მაშინ განკითხვას ექვემდებარება. იმიტომ რომ ვინმეს რომ არ წაეყვანა, იქნებ ყოფილ ქმარს დაბრუნებოდა და დამორჩილებოდა. ყველად გესმა, რამე თუ ითქვა პირველთა მათ მიმართ არა ცილი ფუცო, არამედ მისცე უფალსა ფიცი შენი. ანუ როცა დაიფიცებ, სარწმუნოდ შეასრულე ის, რაც უფალს შეფიცე, რადგან თუ ფიცს დაარღვევ, დაისჯები. ხოლმე გეტყვი თქვენ, არა ფუცვად ყოველადვე, ნუცა ცასა, რამე თუ საყდარი აზღმთისაი, ნუცა ქვეყანასა, რამე თუ კვარცხლბეგი, არს ფერხთა მისთაი, ნუცა იერუსალემს, არამე თუ ქალაქი არს მეუფისა დიდისაი. ვინაიდან იუდეველებმა ღვთისგან მოისმინეს, ცაი საყდარ ჩემდა, ხოლო ქვეყანა კვარცხლბეკ
ფერხთა ჩემთა. ესაია 36:1. ამიტომაც ამას იფიცებდნენ, მაგრამ უფალი მათ ამას უკრძალავს. სხვათა შორის არა იმიტომ, რომ ცამშვენიერი და დიდია, ხოლო დედამიწას სასარგებლოა, არამედ რათა მათ კერპთაყვანის ცემის საბაბი არ მისცეს. ვინაიდან ფიცის მიცემა, ისინი იოლად შეიძლება ღვთაებად მიეღო, როგორც ეს წინათ იყო. Нуца тавса шесав пуцав, раме ту вер ძალგიც, ერთისათ მისა განსპეტაკებად გინა დაშავებად. Холод ღმერთი იფიცავს თავის თავს, იმიტომ რომ არავისი არ არის დამოკიდებული. Ჩვენ კი ჩვენი თავის დაფიცება როგორ შეგვიძლია, როცა ძალაუფლება არ გაგვაჩნია. Ჩვენ თავს არ ვეკუთვნით. Თუ ფიქრობ რომ თავი შენი საკუთრებაა, მაშინ თუ შესლებ, ერთითმა მაინც შეცვალე. Арамед иқам სიტყვა თქვენი ჰეი ჰე და არაი არა. Რომ არ ვთქვა, მაშ როგორ დამიჯერებენ? Ის ამბობს, დაგიჯერებენ, თუ კი მუდამ სიმართლეს ილაპარაკებ და არასოდეს დაიფიცებ, იმიტომ რომ ნდობას ისე არავინ ჰკარგავს, როგორც ის, ვინც ხშირად იფიცება. ხოლო უმეტესია მათისა უკეთურისგან არს. ფიცი გარდა ჰოსი და არასი ზედმეტი საქმეა და ეშმაკისგანაა. მაგრამ იკითხავ, ნუ თუ მოსეს რჯული ცუდი იყო, როცა დაფიცებას მოითხოვდა, იცოდე, რომ იმ დროს ფიცი ცუდი საქმე არ იყო, მაგრამ ქრისტეს შემდეგ უკვე ცუდი საქმეა, ისევე როგორც წინა დაცვეთა და იუდეველობა. ჩვილს დედის ძუძუს წოვა შეფერის, მამაკაცს კი არა. ჩვენ რჯულის ქვეშ აღარ ვართ, არამედ მადლის ქვეშ ვიმყოფებით. გესმა რამე თუ თქმულარს, თვალი თვალისა წილ და კბილი კბილისა წილ. შემწყნარებლობის გამო რჯულმა სამაგიეროს მიზღვის უფლება დაუშვა, რათა ერთმანეთი არ დაეჩაგრათ და დამჩაგრველი შეშინებული ყოფილიყო, რომ იგივე არ დამართნოდა, რაც სხვას დაემართა. ხოლმე გეტყვი თქვენ, არა წინა აღდგომად ბოროტისა, არამედ რომელმან ქცეშე ყური მალსა შესამარჯვენესა, მიუპყარ მას ერთ კერძოიცა. ბოროტს აქ ეშმაკს უწოდებს, რომელიც ადამიანის მეშვეობით მოქმედებს და აჩვენებს, რომ დამტყმელი ეშმაკის მიერაა წაქეზებული. ასე რომ, ნუ თუ ეშმაკს არ უნდა შევეწინააღმდეგოთ, აუცილებელია, ოღონდ არა საპასუხო დარტყმებით, არამედ მოთმინებით, რადგან ცეცხლი ცეცხლით ქვე არ ქრება, არამედ წყლით. Схвата შორის არი ფიქრო, რომ აქ მხოლოდ ლოყაში გარტყმაზია ლაპარაკი, არამედ ყველანაირ წყენაზე. Რომელსა უნდოდეს საშილად და მოღებად კვართი შენი, მიუტევმა სამოსელიცა შენი. სამოსელიც მაშინ მიეცი, როცა სასამართლოში წაყვანას მოგინდომებს და შეგაშფოთებს, და არა მაშინ, როცა მას უბრალოდ მოგთხოვს. კვართად, კერძოდ ეგრეთ წოდებულ შიგნიდან კაბა იგულისხმება, ხოლო სამოსლად ზემოთა კაბა. თუმცა ეს სახელწოდებები ზოგჯერ ერთი მეორის ნაცვლად გამოიყენება. Да რომელიც არგიც ქცევდეს შენ მილიონერთ, მივლე მის თანა ორიცა. Კვართი და სამოსელი რე განსახილავია, ამბობს უფალი. თავად შენი სხეული მიეცი, თუ კი ვინმე ძალად წაგათრევს და მისთვის იმაზე მეტიც გააკეთე, ვიდრე მოითხოვს. Да რომელი გთხოვდეს შენ მიეცი და რომელსა უნდეს სესხება შენგან, ნუ გარე მიიქცევი. Мтери ктховс, მეგობარი თუ ურჯულო, ამასთან არა მარტო ფულს, არამედ სხვა შეწევნასაც მიეცი შენი შესაძლებლობის მიხედვით. Სესხი კი უპროცენტოდ გაეცი. ჩეულებრივი სესხი მოყვასის სასარგებლოდ, რადგან რჯულის დროსაც ზოგჯერ სესხებს უპროცენტოდ აძლევდნენ. გესმა რამე თუ თქმულარ, შეიყვარო მოყვასი შენი და მოიძულო მტერი შენი. Сатноების მწერვალამდე მიღწევა სრულიადაც არ არის შეუძლებელი საქმე. მოსეს და პავლეს საკუთარ თავზე მეტად მათ დამიმტრულად განწყობილი იუდეველები უყვარდათ და საერთოდ ყველა წმინდანს თავისი მტერი უყვარდა და ამგვარად აღთქმა მიიღეს. ხოლო მე გეტყვი თქვენ, გიყვარდათ მტერნი თქვენი და აკურთხებდით მაწყევართა თქვენთა და კეთილს უყოფდით მოძულეთა თქვენთა და ულოცევდით მათ, რომელი გმძლავრობდნენ თქვენ და გნევნიდნენ თქვენ. Ისინი კეთილის ყოფილებად უნდა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ყოველი, ვინც გვდევნის და გვაწყენინებს, ჩვენს სასჯელს ამცირებს, რომელიც ცოდვების გამო გვეკუთვნის. მეორე მხრივ, ამისთვის ღმერთიც საკმაოდ დაგვაჯილდოებს, აი ამის დასტურიც.
رايتها يقرد كون شويل ماميسا تكونيسا زيتسا تايسا رامتو مزميسي اغموالس بوروتا زيدادك اتلتا تاتويمس مارتالتا زيدادات سروتا خداف راسيك اتا مواقشن تويسماس منس كدبنس تاتس انس كاقنت توكيم خلط مويتمن წვიმად და მზედაგ სულიც მიდის მადლს და მოძღვრებას გულისხმობს. ვინაიდან ქრისტე მადლს ყველას ფენს და ყველას მოძღვრავს. ვინც სწავლებას სიწყნარებს, ის ნათელში ცხოვრობს. ხოლო ვინც მზის სინათლის ქვეშ თვალებს ხუჭავს, ბნელში რჩება. უკვე თუ გიყვარდნენ მოყვასნი ხოლო თქვენი, რა ის სასღიტელი გაქვს, რამთო მეზვერეთაცა ეგრეთვე ყვიან. გვეშინოდეს ჩვენ მეზვერეებსაც კი არ ვგავართ, თუ თუკი გძულს ისინი, ვისაც ვუყვარვართ. და უკვე თუ მოიკითხვიდეთ მეგობართა ხოლო თქვენთარასა, უმეტეს იქვთ, ანუ არა მეზვერეთაცა ეგრეთვე ყვიან? იყვენი თქვენ სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ზეცათა ის სრულ არს. ზოგიერთების შეყვარება და სხვების სიძულვილი არა სრულყოფილება. სრულყოფილება კი იმაში მდგომარეობს, რომ ყველა გვიყვარდეს. ზეციურ მამას ყველა უყვარს და ცხონებისკენ ყველას მოუწოდებს. ჩვენც მას უნდა ვემსგავსოთ. მეხუთე თავის დასასრული.